სამშვიდობისა მოგესალმები და ესე დადგა ორშაბათი დღე 9 ოქტომბერი და რასაკურველია ცოტათი გადავაცილებ ნუ სულ რაღაც 3 წუთი და მე კვლავ თქვენთან ერთად ვარ ეს არის გადაცემა საქმეანი ორშაბათი მე კი ნატუკა გულისაშვილი ვარ მეგობრებო ჩემი საყვარელი თემა პრინციპში პირველი ბლოკი არა ხო რა თავარია იმის თქმა დამავიწყდა რომ ყოველთვის ხო რაღაცნაირი უცნაური არის ჩემი გადაცემა ფორმატებს გარეთ გადის ხოლმე და დღეს ორი ბლოკის მაგივრად 3 მექნება მაგრამ 3ვე ძალიან საინტერესო და რასაკვირველია ჩვენ ყოველთვის ზრუნოთ როგორც საქმიანი იყოს ასევე მაქსიმალურად ვიზრუნოთ ჩვენს განწყობაზე სანამ მე პირველ სტუმარს წარვადგენ აუცილებლად პატარა მინდა ესეთი ასე ვთქვათ კალენდარი გაგაცნოთ თუ დღეს 9 ოქტომბერს ვინ დაიბადა 1940 წლის 9 ოქტომბერს დაიბადა ყველასთვის ძალიან საყვარელი ბრიტანელი როკ მუსიკოსი ჯონ ლენონი ასევე 1969 წლის 9 ოქტომბერს დაიბადა ბრიტანელი რეჟისორი სტივ მაკუინი და 1843 წლის 9 ოქტომბერს დაიბადა ნიკო ნიკოლაძე ქართველი პუბლიცისტი კრიტიკოსი პოლიტიკური და საზოგადო მოღვაწე და ძალიან ბევრი ადამიანი არის დაბადებული 9 ოქტომბერს და ვინც ახლა დაიბადა იმათ კიდე აქედან ულოცავთ რასაკვირველი მთელი გულით და სულით ესე იგი წინა კვირას საოცარი ადამიანი მყავდა სტუმრად და კახეთი მოვიარეთ ხო ვიყავით ესე იგი ეხლა მეგობრებო კიდევ იგივე თემა რომელიც მე ყველაზე მეტად მიყვარს რა ვქნა გინდათ ისე ჩამთვალეთ გინდათ ესე კახეთი შემოდგომა ღვინო ბარაკა გოგი აი ეს არის ძალიან ძალიან ჩემი და არა მარტო ჩემი ალბათ ძალიან ბევრს გვიყვარს და ხო და დღევანდელი პირველი ბლოკი მიეძღვნება გურჯაანს გურჯაანს და გურჯაანის რასაკვირველია ღვინის ფესტივალს რომელიც უკვე მეხუთე იმართება მართალია შვიწლიანი ასე ვთქვათ ისტორია აქვს მაგრამ ის ორი წელი როდესაც დედამიწა გაჩერებული იყო ყველაფერი გაჩერებული იყო და სანამ ეთერ შემოვიდოდი ზუსტად ჩემს სტუმართან ერთად ვამბობდი კახელები ისეთები არიან მეთქი რომ კი გაჩერდა მაგრამ თავის ფესტივალებს შემოდგომაზე ყოველთვის მარანში გემრიელად დედას პურით ყურძნით ნიგვზით გუდის ყველით უე მე ძალიან ცუდა თავი მოკლედ მოდი პირდაპირ წარვადგენ ახლა ჩვენ საოცარ სტუმარს ჩემთან დღეს სტუმრად არის თაკო ვარამაშვილი გურჯაანის ღვინის ფესტივალის ორგანიზატორი თაკო მოგესალმებით მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის მიხარია რომ მომეცა შესაძლებლობა რომ დეტალურად ვისაუბროთ გურჯაანის ღვინის ფესტივალზე როგორ მიხარია რომ დღეს ჩემთან ხართ იმ ტრაი როგორ თევზი წყალში ისე ვარ ამ თემაზე რა ვქნა ძალიან ჩემი არის თაკო მე მგონი მე მართალი ვთქვი ხო რომ თქვენ შვიწლიანი ისტორია გაქვთ ხო უბრალოდ ორი წელი იყო რომელიც ნუ როგორც თქვი დედამიწა გაჩერდა. დიახ, სწორად აღნიშნეთ. გურჯაანის ღვინის ფესტივალს აქვს შვიწლიანი ისტორია და ეს ტრადიცია გრძელდება. პირველად გურჯაანის ღვინის ფესტივალი ჩატარდა 2017 წელს, თუმცა მაშინ ცხადია, რადგან პირველი იყო. მასშტაბიც იყო საკმაოდ პატარა. დაახლოებით 30-მდე მონაწილე ყავდა ფესტივალს და შედარება რომ გავაკეთოთ შარშანდელ ფესტივალთან და წელს უკვე დარეგისტრირებული მონაწილეების რაოდენობაც უკვე ცნობილია გაზდილია დაახლოებით 10 ჯერ რაც ნიშნავს იმას რომ წელს ფესტივალს ეყოლება ჯამში 300-ზე მეტი მონაწილე აქედან 200-ზე მეტი არის ღვინო დანარჩენი ასევე ყავს მცირე მეწარმეები რომლებსაც აქვთ თავიანთი ხელნაკეთი ნიუთები და მოკლედ სტუმრებს შეუძლიათ გაეცნონ როგორც ღვინოს და დააგემოვნონ ასევე ნახონ სხვადასხვა ტიპის ძალიან მრავალფეროვანი პროდუქცია ფესტივალზე ძალიან მაგარი ანუ შეიძლება ფაქტობრივად თითქოს 300 სხვადასხვა გემოს და გემოვნება შეგვიძლია ღვინის და ზუსტად გემოსი ფერის და ტიპის აბა რა და რა საინტერესოა ყველა ადამიანს იქვე რომ გაიცნობ გაესაუბრები ეს ხო ცოცხალი ასე ვთქვათ ურთიერთობა არის კი ბატონო და თან რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ადგილზე წარმოდგენილები უმეტესი მონაწილეები არიან მცირე მარნები და ჩვენი ფესტივალის ძირითადი მიზანი სწორედ ეს არის, რომ გარდა იმისა, რომ ღვინის კულტურის განვითარება, ასევე ამ მცირე მარნების და მცირე მეწარმეების აღმოჩენა და მათი პოპულარიზაცია. და რადგან რაოდენობაზეც ვისაუბრეთ, ასევე სტუმრების რაოდენობასაც ვიტყვი, 30,000-მდე ადამიანს ველოდებით და თქვენ თვითონაც შეგიძლიათ მიხვდეთ, თუ რაოდენ გადასარევი შესაძლებლობა არის.
გაიცნოს ნახოს მიიღოს იმიტომ რომ აი ოდნავთ ამას გადავხვევთ ამეთან ხვევთ რომ ჩემი ბავშვობა ისეთი იყო რომ სოფელი ბირჟა აი გემრიელობების შემოდგომა ჩვენ ეს ვიცოდით უმეტესობა ბავშვებს სამწუხაროდ არა აქვთ კი სოფელში ჩადიან რაღაცა პერიოდი ზაფხულში და შემდეგ ნაკლება და აი ეს თავისებური სურნელი ის ბარაკა აუცილებლად ოჯახებთან ერთად იმიტომ რომ ეს ისეთი ფესტივალია სადაც როგორც ბავშვი გაერთობა ასევე დიდებიც და საშუალო ასაკს არ აქვს მნიშვნელობა არა აქვს მნიშვნელობა ზუსტად ამიტომაც არის ეს ფესტივალი რომ ზეიმად და დღესასწაულად გადაიქცა და ეს არ არის მხოლოდ გურჯაანელებისთვის მთელი საქართველო ელოდება ამ ფესტივალს რაც ძალიან საამაყოა ჩვენთვის საორგანიზაციო ჯგუფისთვის და შესაბამისად ესეთი მასშტაბური ზუსტად იმიტომ გახდა რომ ჩვენ ყოველწლიურად ვცდილობთ რომ გავიგოთ უკუკავშირი ფესტივალის შემდეგ ვაკეთებთ ხოლმე გამოკითხვებს განსაკუთრებულად მონაწილეებთან რომ შემდეგ წელს რა გამოვასწოროთ რაზე ვიფიქროთ უფრო მეტი და ასე შემდეგ. ბავშვები რაც თავარია ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ჩვენი ფესტივალის და სწორად აღნიშნეთ რომ ჩვენთან მხოლოდ ღვინის დასაგემოვნებლად არ მოდიან და მოდიან ოჯახებთან ერთად. შესაბამისად ბავშვთა სივრცე არის ცალკე ფესტივალის ტერიტორიაზე. კი ბატონო ვისაუბრებთ ყველაფერზე დეტალურად სადაც ბავშვებისთვის მთელი დღის განმავლობაში 2 საათზე რომ დაიწყება ფესტივალი მთელი დღის განმავლობაში იქნება უამრავი გასართობი პროგრამა, შეჯიბრი, სახეზე მოხატვა და ასე შემდეგ სასრიალოები და გგონია რომ ბავშვები ძალიან კარგ დროს გაატარებენ მშობლებთან ერთად. კითხვა, სად ხდება, რა ტერიტორიაზე ხდება ახლა ეს? ფესტივალი ტრადიციულად ჩატარდება გურჯაანში, ახტალის პარკში და პირველივე დღიდან, როდესაც 2017 წელს ჩატარდა, მას შემდეგ ლოკაცია არ იცვლება და არის ისევ ახტალის პარკი. ეს ახტალის პარკი გახლავთ რეკრეაციული ზონა, რომელიც არის ძალიან დიდი ტერიტორია. შესაბამისად ეს ყველაფერი ჩვენ გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ მთლიანი ტერიტორია დაიყოს სივრცეებად. და ზუსტად იმიტომ, რომ ფიქრობთ, რომ ეს ფესტივალი არის ყველასთვის და ყველას აერთიანებს, ყველანაირი ტიპის თუ გემოვნების ადამიანს, ამიტომაც გვაქვს დაყოფილი სივრცეებად ტერიტორია. ცხადია, უდიდესი სივრცე ეთმობა ღვინოს, რადგან აუცილებლად უნდა დაეტიოს ამდენი მონაწილე. ბადაქს, თათარაი, ტურისტობა თონეში, საცნახელში ყურძნის დაწურვა, ასევე ერთი დიდი ტერიტორია ეთმობა გასტრონომიულ კუთხეს, სადაც სხვადასხვა რეგიონიდან გვეყოლება მონაწილეები და ძალიან მრავალფეროვან და უგემრიელეს კერძებს შესთავაზებენ ჩვენ სტუმრებს. გარდა ამისა, კახეთი ძალიან ცნობილი არის და მაგის გარეშე წარმოუდგენელია და ეს არის მწვადი. ამიტომ მწვადმა დაიმსახურა რომ სრულიად ცალკე სივრცე ქონდეს. ცალკე იქნება მწვადი, მიიშველეთ, ცალკე მწვადი სივრცე. გაიგე ეშენა რა ხდება. წალამის სურნელი და მწვადი სურნელი რო ტრიალებს. კი, გასტრონომიული სივრცე ცალკე არის, სადაც სხვადასხვა ტიპის კერძი იქნება და მწვადი სივრცე იქნება ცალკე, სადაც დაახლოებით 30-მდე მემწვადე იქნება, რომელიც სასწაულ წვადებს შემოგთავაზებს და სტუმრები შეიძლება რომ დააგემონ. იცი რა არის, თაკო დამეთანხმები რომ როდესაც საუბარი არის ღვინის ფესტივალზე, კახეთში გამართულ ღვინის ფესტივალზე, მაშინ მიდიხარ გასტრონომიული სივრცე და მოდი აქვე მე ჩაგეკითხები და ალბათ დამეთანხმები იმაშიც რომ აი ხო მე მართლა ნერწყვი მომადგა და ალბათ მე ჩვენ რადიო მსმენელს, მაგრამ ხო აქ არ არის მხოლოდ ჭამასმა რაც გვიყვარს ქართველებს. აქ ძალიან საინტერესო არის ის რომ თუნდაც სამასი სახეობის სხვადასხვა გემოს დააგემონებ. შეგიძლია ადამიანი, რომელმაც უბრალოდ გაინტერესებს, ხო, ღვინის წარმოება, საერთოდ აი ეს როგორ კეთდება, რა არის, როგორ ჭირდება ვასმოვლა, ანუ აქ შემეცნებითი ფორმაც იქნება ალბათ, ხო, იმიტომ რომ თავისუფლად შეგიძლება ნებისმიერ ღვინის წარმოებელთან, დიდ კომპანიასთან თუ კერძო რაღაც გემრიელ გლეხთან გაიარო რაღაცა ნებისმიერ სტუმარს ექნება შემეცნებითი რაღაცა შესაძლებლობა, რომ პირდაპირ კომუნიკაცია დაამყაროს როგორც ფცირემარნებთან და
და მეწარმეებთან, ასევე დიდ კომპანიებთან და მიიღოს მისთვის სასურველი ინფორმაცია, რითიც არის დაინტერესებული. ასევე სივრცეებთან დაკავშირებით მინდა აუცილებლად დავამატო ღვინის და გასტრონომიული სივრცის და მწვადების სივრცის კარტა, რაც ვისაუბრეთ. კიდევ ადგილზე წელს პირველად გვაქვს ესე ცალკე გამოყოფილი ახალგაზრდული სივრცე, სადაც გვექნება მანდაც მთელი დღის განმავლობაში იქნება გასართობი პროგრამა, შეჯიბრებები და მოკლედ ძალიან ბევრი ტიპის აქტივობა, რითაც შეძლებენ რომ ახალგაზრდები იმის გარდა რომ ღვინო გასინჯონ და გემრიელად მიირთვან, ასევე გაერთონ გადასარევად და კიდევ მუსიკალურ პროგრამას. აი, ეგ უნდა მე მგონი ესე იგი თაკო შინაგანად კითხულობ ჩემ აზრებს, რაც უნდა მეკითხემთ, რომ ეს გემრიელობები კაი კახური მრავალჟამიერ და თავისი მე ამბებით მუსიკალური წარმოუდგენელი არის. კი, ჩვენც ესე გვაქვს მოაზრებული, რომ ამ ყველაფრის გარდა, რასაც გადამწყვეტი როლი აქვს, რა თქმა უნდა, ღვინის ფესტივალზე, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს მუსიკალური გაფორმება ყველანაირი ტიპის მსმენელისთვის. შესაბამისად, ტერიტორიაზე სცენები არის განლაგებული, სამი სხვადასხვა სივრცე იქნება და სამი სცენა იქნება და მთელი დღის განმავლობაში როგორც ადგილობრივი ფოლკლორული ანსამბლები და შემსრულებლები, ისე ყველასთვის საყვარელი მუსიკოსები იქნებიან ფესტივალზე, მათ შორის ნოდარი კოხუციშვილი, სანდრო ნიკოლაძის ჯემსესიასთან ერთად და წელს კიდევ ერთი ძალიან კარგი ამბავი რაც გვაქვს, ძალიან დიდი ხნის სურვილი იყო გურჯანელებისგან, რომ ბედფორდ ფოლსი ჩამოსული იყო და წელს გურჯაანის ღვინის ფესტივალს სწორედ ბედფორდ ფოლსის კონცერტით დავხურავთ. რა მაგარ, ანუ ნებისმიერი გემოვნების ადამიანისთვის იქნება ორზე არის ასე ვთქვათ გახსნა, ხომ? 2 საათზე დაიწყება ფესტივალი, ბოლო კონცერტი დასრულდება 10 საათზე, თუმცა შემდეგ ასევე გვეყოლება დიჯეი და ვისაც სურვილი აქვს შეუძლია დაარჩეს და ისიამონოს ადამიანდეც გაუხარდება. თქო, აუცილებლად უნდა კითხო, იმიტომ რომ მე თუ არ ვწდები, თქვენ ყოველთვის ყოველ წელს სხვადასხვა თემებს უძღვნით ამ ფესტივალს. შარშან თუ არ ვწდები, ნიკო ფიროსმანაშვილის ასე ვთქვათ თემა იყო წამოწეული, ხო? კი ბატონო, კი, შარშან 2022 წლის გურჯაანის ღვინის ფესტივალი მთლიანად მიეძღვნა ფიროსმანს და ამის მიზეზი გვქონდა ის, რომ 165 წლის იუბილე იყო და თან ცნობილია ფიროსმანი როგორც ღვინოსთან ძალიან ახლოს დაკავშირებული დიდებული პიროვნება. წელს არჩევანი შევაჩერეთ მასპინძლობაზე და თუ რატომ მასპინძლობა, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ ეს დღესასწაული და ეს ზეიმი, რომელსაც ყველა ველოდებით, არის თითოეული გურჯაანელის ძალიან დიდი დამსახურება. ამ სამზადისში არიან თითოეული ადამიანები ჩართულები და თვითონ ხდებიან ამ უზარმაზარი რაოდენობა სტუმრის მასპინძლები. ამიტომაც ვფიქრობთ, რომ ეს კონცეფცია, რომელიც მასპინძელს ეძღვნება, ძალიან კარგად წარმოჩინდება, რადგან ადგილზე ვინც ნამყოფია, იცის, რომ თითოეული მონაწილე და გურჯაანელი და არა მარტო, ნამდვილად მასპინძლობის მასტერკლასს ატარებს ხოლმე. მიუხედავად იმისა, რომ მე რომ მეუნებიან ხოლმე, შენ ოკახელი ხარო და იმერლებო, ჩვენო ვიცითო, მოდი დაჯექი ესე ისე, თქვენო ვიცითო, დაჯექი, აგერო დევსო და მიირთვიო. აი ეგ არის მთელი გულით, როდესაც კახელი მიგიღებს, ნიშნავს იმას, რომ როგორც შენი და ასე ვთქვათ ოჯახის წევრი ისე ხარ და აღარ ჭირდება გაპრანჭული და ბზანდი. აი კახური მასპინძლობა, სტუმართ მასპინძლობა მაინც ხო არის რა, ყველა კუთხეს აქ თავისი რაღაცა ასე ვთქვათ განსხვავებული, აი ეს პეცი მაპატიეთ აი ამ სიტყვისთვის, მაგრამ აი რაღაც თავისებური ფორმა აქვს. კი, რომელიც ნამდვილად ძალიან გამორჩეული არის კახეთის რეგიონში. რას ლაპარაკობ, წვაც რომ მოკიდებ შამფურს ხოს და დედას პურის ყუათი რომ ჩამოყრი, ცოტა ასე ვთქვათ ატეხილ, იმე რა ქვია, სახება ვატეხილ ჯამში, ამას რო ჩაყრი, ზემოდან თებს დააფარე, კარგად შეანჭრე და თავს მოხდი, აი ამაზე მეტი მასპინძლობა რა გინდა. ვაიმე, შეიძლება ხარ რამდენი რადიო მსმენელი, აქეთ არ ჩანს კამერი და არ ჩანს ჩვენი თანამშრომლები რა დღეში არიან, ყველას მოში და ამაშ ცოტა ხარ ხა დიეტაზე ვიყოდეს, 14-ში ყველანი წავიდეთ, ესე იგი გურჯაანში ცოტა დრო დარჩა სხვათა შორის დიეტისთვის, ხოლო
ისეთი რაც ამ წელს დაგხვდება ჩვენიღად თქვენთან რაც მოხდა რაღაც ესეთი ცვლილება ხო განსხვავებული ზუსტად ეს თემატიკები არის რაზეც პრინციპში უკვე ვისაუბრეთ რომ ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე რომ ყოველწლიურად ჩამოსულსტუმრებს განსხვავებული და მრავალფეროვანი გარემო დავახვედროთ ადგილზე შესაბამისად ეს ყველაფერი აისახება როგორც მონაწილეებზე ასევე ზოგადად მუსიკალურ პროგრამაზე რომ ყველანაირი ტიპის იყოს ასევე რაღაც ქართული ხმებიც გვეყოლება გამოგრჩა წეღან რომ გვეთქვა ყველანაირი ტიპის მუსიკა არის ყველანაირი სივრცე არის ბავშვებისთვის აი წელს განსხვავებული ასევე ის გვაქვს რომ ახალგაზრდული სივრცე რომელიც შარშან არ გქონია დაემატა და რაც ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია ეს არის სტუმრების რაოდენობა მიუხედავად იმისა, რომ აღარ ვიცი უკვე რა უნდა იყოს შარშანდელზე მეტი, რადგან ადგილზე წარმოუდგენლად ბევრი სტუმარი ჩამოვიდა და ძალიან გვიხარია, წელს კიდევ უფრო ბევრს ველოდებით და იმედია ჩვენი მოლოდინები გამართლდება. როგორ ხდება დარეგისტრირება? ეხლა კი უკვე გვიან არის, მაგრამ აი როგორ ხდება ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ. მე თუ არის რაღაცა კონკურსები, თუ არის რაღაცა გამარჯვებულები, რამე ამ დაგვარი თუ გურჯაანის ღვინის ფესტივალზე რეგისტრაცია იწყება, ზოგადად სამზადისი იწყება საკმაოდ ადრე. ფესტივალამდე ალბათ 5-6 თვით ადრე, რადგან მასშტაბიდან გამომდინარე ძალიან ბევრი დეტალია, რომელიც წინასწარ უნდა მომზადდეს. წელს გურჯაანის ღვინის ფესტივალი ასევე გამართება ღვინის დღეების ფარგლებში, რომელიც უკვე დაწყებულია შვიდში დაიწყო და მიმდინარეობს. მაგის ფარგლებში იქნება გურჯაანის ღვინის ფესტივალიც და კონკურსებს რაც შეეხება ჩვენ შარშან ძალიან მაგარი ამბავი გავიგეთ და მოხდა ჩვენ თავს 2017 წლიდან როდესაც ეს ფესტივალი დაიწყო მას მერე ყოველთვის გვინდოდა ფესტივალის შემქმნელებს და საორგანიზაციო ჯგუფს რომ ფესტივალი ყოფილიყო საერთაშორისო ფარგლებს გასცდენო და ასე რომ ვთქვათ და შარშან ზუსტად ეს მოხდა და მიზანს მივაღწიეთ და ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების კონკურსი რომელსაც ქვია IWSC ხთა გურჯაანის ღვინის ფესტივალის ოფიციალური პარტნიორი ღვინის სააგენტოს უდიდესი მხარდაჭერით. ეს იყო ნამდვილად ძალიან უპრეცედენტო შემთხვევა, რადგან ეს კონკურსი ხშირ შემთხვევაში არტოვებს ხოლმე ფარგლებს, სადაც ტარდება და ის რომ საქართველოში ჩამოვიდნენ და ქართველ მეღვინეებს მიეცათ ესეთი შესაძლებლობა, რომ აქვე ადგილზევე თავიანთი ღვინოები დაერეგისტრირებინათ და შემდეგ ჟიურის შეეფასებინა, ეს იყო ნამდვილად დიდი გამარჯვება. შესაბამისად წელსაც ტარდება ეს კონკურსი ისევ ამის რეგისტრაცია უკვე დაწყებულია, თუმცა ჯერ კიდევ არის დრო, 3 ნოემბრამდე გაგრძელდება. როგორ უნდა მოხდეს აქვე ეგეც ჩაგეკითხები? გურჯაანის ღვინის ფესტივალის სოციალურ ქსელებში შეუძლიათ ნახონ კონკურსის რეგისტრაციის ბმული და შეძლებენ რეგისტრაციას. მარტივია ძალიან რეგისტრაცია, უბრალოდ მონაცემები არის შესავსები და შემდეგ უკვე საორგანიზაციო ჯგუფი დაუკავშირდება მათ. შარშან ასევე ისიც მინდა რომ ვთქვა, რომ მონაწილეების რაოდენობა იყო ძალიან დიდი კონკურსში მონაწილეების დაახლოებით 500-მდე ღვინო მიიღო მონაწილეობა და გამარჯვებულებიც ყავდნენ ძალიან ბევრი 200-ზე მეტი გამარჯვებული იყო აქედან ცხადია იყო ბრინჯაოც ვერცხლიც მაგრამ ოქროშიც იყო რეკორდული რაოდენობა 16-მა ღვინო მაიღო ოქროს მეტად რა მაგარი როგორ მიხარია და ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმიტომ რომ თქვენ აკეთებთ ამ ყველაფერს კიდევ უფრო ასე ვთქვათ თქვენ რაღაცა ასპარ
არის უხსენით ღვინოს და აცნობთ მთელს მსოფლიოს, რა შეიძლება ხო, აი ნამდვილად ეს კონკურსი არის მეღვინეებისთვის მართლაც უნიკალური შესაძლებლობა, რომ შეუძლიათ ადგილზევე თავიანთი ღვინოები წარუდგინონ და როგორც საქართველოს ცირემე წარმეზე არის საუბარი თუ არა აქ ნიშნული. ყველანაირი ტიპის ღვინო და ყველანაირი ტიპის მეწარმე შეიძლება იყოს მონაწილე ამ დაჯილდოების შეურელების მიერ. კი ბატონო და შემდეგ უკვე ჟიური როგორც ადგილობრივი ასევე საერთაშორისო რომელიც ამ ფესტივალ კონკურსთან ერთად ჩამოდიან ჩვენს ქვეყანაში ხდება შერჩევა და შემდეგ უკვე იქნება ეს გამარჯვებული ღვინო რომლის ღონისძიებაც უკვე დეკემბრის დასაწყისში ჩატარდება. და მოხალთ და ამას ყველაფერს ჩვენ მოგვიყვებით აუცილებლად. აუცილებლად. ფიქრობ რომ ამომწურავად ვისაუბრეთ. ფიქრობ რომ დანარჩენის დეტალები იცი რა არის ნათქვამს ნანახი ჯობიაო და 14-ში 2 საათიდან არა 12-დან ჯობია. ჯერ ცოტა გურჯაანში გაისეირნე ფოტოები გადაიღე და ათვალიერე იქაურობა და მერე უკვე ასე ვთქვათ რაღაცნაირად შეუერთდი ამ ფესტივალს. მაშინ ასე კიდევ ერთხელ გეტყვით, 14 ოქტომბერს გურჯაანში ღვინის ფესტივალია, მეკობრებოდა საოცრება გვხვდება არაჩვეულებრივი სივრცეები, სხვადასხვა ძალიან საინტერესო ღონისძიებები, აქტივობები ბავშვებისთვის ცალკე სივრცე და ფიქრობ რომ შაბათი და კვირა, შემოდგომა შაბათი და კვირა სადნაწახვია თუ არა კახეთში. ამდვილად. ხო და ამიტომ მე გურჯაანში ვარ და გელოდებით თქვენს. გელოდებით ყველას უწოდებ მსმენელებს რომ ნამდვილად არინანებთ და ეს დღე იქნება თქვენთვის ერთ-ერთი ძალიან დასამახსოვრებელი დღე. შესაბამისად ჩამოდით თქვენი ოჯახის წევრებთან, მეგობრებთან ერთად და ერთად შევქნათ ის დღესასწაული, რომელსაც ყოველწლიურად ვქნით ხოლმე და ბოლოს მინდა რომ ჩვენგან გადმოგცეთ საჩუქარი ვენ პირადა. ეს არის ღვინო და ასევე არის სუვენირი, რომელიც სპეციალურად გურჯაანის ღვინის ფესტივალისთვის არის დამზადებული. ულამაზია, უღრმესი მადლობა. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. აი ესეთი სიურპრიზები დაგხვდება ჩვენ იქ 14-ში. მე აი ამ ჩანთას გადავიკიდებ მხარზე და წამოვალ. და იქიდან დაზვირთული, გემრიელი, კახური ჩურჩხელები და სხვადასხვა პროდუქტები, როგორც მე ვიცი, იქ იქნება ასე ვთქვათ, ბაზრობაც მოდი ასე დავაწყო. იქი აგრარული ბაზარიც იქნება, შეგვეძლება შევიძინოთ ნატურალური გემრიელი და ყველანაირი ტიპის პროდუქტი, რაც კახეთში არის უნიკალური, შეგიძლიათ შეიძინოთ, გაერთოთ, ისიამოვნოთ და აგემოვნოთ უამრავი ტიპის ღვინო და მიიჩნევთ უგემრიელესი კერძები. და აქვე იმასაც გეტყვით, რომ დარჩეთ ღამე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სასტუმროებიც არის, იმიტომ რომ ღვინოს გემრიელად რომ მიირთმე, მე ჩესთან არ უნდა დაჭდე. ნამდვილად არ უნდა დაჭდე. გაერთო, იცეთ, რო გაატარო და დარჩე. მე აღარაზოს აღარ დავამთავრებ საუბარს. მორჩა ამოიწურა ჩვენი პირველი ბლოკის დრო. ძალიან დიდი მადლობა თქვენ და გელოდებით გურჯაანში 14 ოქტომბერს. აუცილებლად 14 ოქტომბერს. რას მე 12-დან იქავარ. ძალიან ცოტა ხნით სარეკლამო ჭრაზე და გურჯაანში უნდა წავიდეთ, მანქანით უნდა წავიდეთ, ხო? ხო და აი მანქანის რამე პრობლემა თუ შეგვექმნა, ვის მიმართოთ, რა გავაკეთოთ, ზუსტად ამ თემაზე ვისაუბრებთ მეორე ბლოკში, დაგველოდეთ.